გირჩის ლიდერს იაგო ხვიჩიასთან ვიწყებ საუბარს და იაგო არის ჩვენთან უკვე პირდაპირ ეთერში. მოგესალმები იაგო. მადლობა რომ აირჩიე ეს ეთერი. მადლობა მოწვევისთვის. იაგო, მოდი დავიწყოთ. ყველას აინტერესებს ის, რაც არ მოყევი და რის მოყოლასაც შენ აპირებ. მოდი დავიწყოთ პირდაპირ იმაზე, რაზეც გააკეთე განაცხადი, რომ მოყვები ყველაფერს, რა ხდებოდა შეხვედრებზე, რაზე ვლაპარაკობდით, ვინ რას ამბობდა, რა შეთანხმებები იყო, რა წინადადებებს ვისმენდით და როგორი კომუნიკაცია ჰქონდა ოპოზიციის სხვა წევრებთან. დაიწყე, გისმენთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. მოდეს წარმოვიდგინოთ, არჩევნების მეორე თუ მესამე დღეა და ლელოს ორი ოფისი არის ჩვენს განკარგულებაში ოპოზიციის. ერთი არის საბაბუაძის ოფისი. რეალობას ხომ არ წარმოდგენები და ილუზიები არ მინდა. რეალობა მოგვიყევი. მე ხო რეალობის მოსაყვალად ვარ მოსული, ხო იცით. ორი ოფისი იყო ჩვენს განკარგულებაში, ერთი მთაწმინდაში ჩვენ სამეზობლოდ ოპერის გვერდით, საბაბუაძის ოფისი მთაწმინდის და მეორე ვაგლის მოედანზე. ჩვენ ორივე ოფისში დავდიოდით. ორივე ოფისში ოპოზიციის თითქმის ყველა შეხვედრას ვესწრებოდით. თავდაპირველ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში საბაბუაძესთანაც ყველა იმას ვეწევთ. მე მივხვდით, რომ ტექნიკური იყო შეხვედრები და ჩვენ ნაკლებად გვეხებოდა, მაგრამ ლელოს ცენტრალურ ოფისში არც ერთი შეხვედრა არ გაგვიცდენია. ამ შეხვედრებზე დადიოდა ოპოზიციური პარტიები, ის ხალხი, რომელიც ბარიერი გადალახა. ჩვენც მათ შორის. ჩვენ ვაკვირდებოდით სიტუაციას და ვცდილობდით შეგვესწავლა, რა ხდება ოპოზიციაში, რა უნდა ოპოზიციას. და რა შეიძლება? ჩვენ ვიყავით პარტია, ანუ ჯერ დავიწყოთ საწყისი მდგომარეობის აღწერით. სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები, ვინც იყვნენ, ჩვენ ვიყავით პოლიტიკური პარტია, რომელმაც ამარჩევნებში მიიღო. არ ვიყავით ბედნიერები, უკეთეს შედეგს ველოდით, მაგრამ არც მაინც და მაინც უბედურები არ ვიყავით და ზოგადად ჩვეულებრივად ნეიტრალური თვალსაზრისით უყურებდით ოპოზიცია რას აპროტესტებდა. თქვენ იცით, რომ ჩვენ რო შევერთეთ ოპოზიციის ბოიკოტს, შევერთეთ იმ არგუმენტით, რომ ჩვენ მართალია ჯერ არ ვიცოდით გაყალბების მასშტაბის შესახებ, ბოთ არ ყავდა დამკვირვებლები, სულ 200 დამკვირვებელი ყავდა 3000 ოლქიდან, მაგრამ ქონდა ჩვენი კოლეგების იმედი ოპოზიციიდან. და ველოდებოდით მათგან მოწოდებულ მტკიცებულებებს არჩევნების გაყალბების შესახებ. არა, მივიდეთ იქამდე, ანუ აი რომ მოგიყვეთ ამბავი, რომ რაღაც მაყურებელმა წარმოდგენა ქონდეს, რას ვაკეთებდით თქვენ ახევარი ჩუმად ისე რომ ხმას აღებდით. არა, იცი რატო გეკითხები, იმიტომ რომ ამის თაობაზე ვლაპარაკობდით, ჩვენ არაერთ ეთერში გვისაუბრია, ამიტომ მინდა რომ უკვე საქმეზე გადავიდეთ და მაგითო ცოტა გაჩხარებ, იმისთვის მინდა ვიდით რომ და დაგვრჩეს. შესაბამისად ვერ მიიღე მტკიცებულებები, ვერ მიიღო. არა, მე ხომ ასე არ მითხოვს, ან წარმოედგინეთ პირველი ჩვენ გავასაჩივრეთ რაღაცეები. ანუ ყველაზე მეტად მე რაც დამარწმუნა იმაში, რომ არჩევნები გაყალბებული იყო ემოციის დონეზე. იყო ის, რომ ზურა ჯაფარიძე მეორე ტურში ვერ გადავიდა. მე ჩვენ გამოვიკვლიეთ მტკიცებულებები, გავასაჩივრეთ სათანადოდ და ჩვენი დაკარგული ხმები დაგვიბრუნეს. გასაჩივრების შედეგად 2000 ხმა ჩამოაკლეს კონკურენტს, 200 დაამატეს ჩვენსას. იგივე რუსთავში, იგივე ბათუმში. ჩვენ რასაც ვასაჩივრებდით, გვიკმაყოფილებდნენ. შესაბამისად, ანუ ჩვენ ფიქრობდით, რომ სხვა პოლიტიკურ პარტიებსაც ექნებოდათ მტკიცებულებები და სულ ამ მტკიცებულებებს ვითხოვდით, რომ მოდი წარმოგვიდგინეთ არჩევნების გაყალბების მტკიცებულებები. ოღონდ უფრო ღრმად, ვიდრე ოქმები გადაკეთებული კი არა, აი დაახლოებით როგორიც იქნებოდა სასამართლო სტანდარტი, სადაც სასამართლოში რომ დაამტკიცებ რაღაცას. ამით დავიწყეთ ჩვენ მოლაპარაკებები, მოლაპარაკების მაგიდას. დაიწყეთ და ამას ითხოვდით, თუმცა ვერ მიიღეთ ეს, ხო? აი ნახეთ, მე სხვა რამე მგონია საინტერესო, თქვენ სხვა რამე გონიათ საინტერესო. ამიტომ მაგასაც შევთებით ერთხელ. მოდი დავასინქრონოთ. მაგასაც გათქმევინებ, მაგრამ მე ხო მიშინა. არა, თქვენ არ გაინტერესებს როცა საუბრობ. არა, ნახეთ, როგორ არის თემა. ანუ ყველაფერს აქ თავის თანმიმდევრობა. მტკიცებულება პირველ დღეს ვთქვით. მე-20 დღეს ველოდებოდით. ანუ პირველ დღეს მე ვერ გეტყვით ამას. ამბავი მომაყოლეთ თუ შეიძლება. აქ არსებობდნენ პოლიტიკური პარტიები, დავაკვირდით ვინ როგორ იქცევა. არის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც არიან, რომელსაც უნდათ შეთანხმება, არიან პოლიტიკური პარტიები, რომელსაც არ უნდათ შეთანხმება. როდის მეტყვი, ვინ იყო, ვისაც უნდოდა შეთანხმება და ვისაც არ უნდა შეთანხმება? ახლა გეტყვით, ამ წუთას გეტყვით. ამ შეხვედრების შედეგად ჩვენ უბრალოდ მივხვდით, რომ შეთანხმება უნდა ვაშაძის პარტიას, შეთანხმება უნდა ლელოს და შეთანხმება არ უნდა ევროპულ საქართველოს. არ უნდა, ანუ პროსტა ნებისმიერი მოლაპარაკება, რასაც საუბრობთ, ევროპული საქართველოს ის წარმომადგენლები, რომლებიც დადიან შეხვედრაზე, მიდრეკილები არიან, რომ შეთანხმებაზე კონკრეტული არაფერი შედეგი არ იყოს. უნდა ჩაგეკითხო. დიახ. რა იყო ამის მანიშნებელი და რა არის საფუძველი, როცა ამას აცხადებს? იცით რა არის? ამის საფუძველი არის ის, როცა ვლაპარაკობთ მაგალითად, რა გვინდა ამ წუთას რომ დავაყენოთ მოთხოვნა. აი, მაგალითად ასე წავიდეთ თუ ისე წავიდეთ. ამ დროს
როცა აი ამრევი რო გირევია, აი პროსტ უბრალოდ რო არის ჯგუფში ამრევი, რომელსაც არ უნდა არაფერ კონკრეტულამდე მიხვიდე, შესაბამისად ყოველთვის იპოვის ნაკლს. ქართულ ოცნების ქვედებებში ნაკლის პოვნა თუ გინდა, მაგას რა უნდა. ანუ წარმოიდგინეთ, რომ არსებობს ადამიანები, რომლებიც მიდრეკილები არიან შეთანხმებისკენ და შესაბამისად მათი ყველა მოქმედება მიმართულია იმის კიდე შეთანხმება შედგეს. ანუ ამრევი იყო ევროპული საქართველო. არა, ახლა მოდით გეუბნები, ევროპული საქართველოს ყველა წევრს მე უბრალოდ ფიზიკურად არ მქონია შეხება. მე უბრალოდ მქონდა შეხება ევროპულ საქართველოს გარკვეულ წევრებთან, რომელსაც უბრალოდ მივხვდით. ნახეთ, მე არ მინდა კრიტიკული ვთქვა რამე. წარმოიდგინეთ, არსებობენ ადამიანები, რომლებსაც პოლიტიკურად არ აწყობთ შეთანხმება. და ეს ჩემთვის მეორე, მესამე შეხვედრაზე ცხადი გახდა. ფიზიკურად ცხადი გახდა. არ გიკითხავს რატო? ყველასთვის გასაგები იყო, ეკა, რა უნდა მეკითხა, ანუ ხო ჩვენ გავარკვიეთ, რომ ევროპული საქართველოს არც ერთი ლიდერი არ არის პარლამენტის წევრი. ვინც პარლამენტის წევრები არიან, ბატონი დავით ბაქრაძის გარდა, არც ერთი არ არის ევროპული საქართველოს ლიდერი. შესაბამისად, ჩვენთვის ცალ სახად გასაგები იყო ეს ამბავი თავიდანვე. შესაბამისად, ჩვენ ვიცოდით, ანუ მესამე მეოთხე შეხვედრის შემდეგ, ვიცოდით ვისთან შეიძლება საუბარი და ვინ არის დესტრუქტორი. მოლაპარაკების პროცესში თუნდაც ხუთი კაცი ვიჯდეთ. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჯერ მოდი ყველას აზრი გავიგოთ, მათ შორის ამ ხალხის აზრი რა უნდათ და მე სათითაოდ დაველაპარაკოთ იმ ხალხს, რომელიც ჩვენ დესტრუქტორად არ გვეჩვენება და ხელს არ გვიშლიან საუბრის დროს. ეს არის ძალიან მარტივი თემა. კარგი, არ დაგავწყლეს, რაც უნდა თქვა. შეხვედრებს ესწრებოდნენ გიგა ბოკერია და გიგი უგულავა, მხოლოდ იმ დროს სერგი კაპანაძეს ესწრებოდა, ესწრებოდა და ბატონი დავით ბაქრაძეც. დავით ბაქრაძეც. თუმცა ისინი, ვინც თქვენ რასაც ამბობთ, რომ ისინი ვერ გავიდნენ პარლამენტში, არმაზ ახვლედიანი, შალვა შავგულიძე, ტარიელ ნაკაიძე, ესენი ამათ მიმართ როგორია თქვენ? მე ეს ხალხი არასოდეს არ მინახავს მოლაპარაკებებს მაგიდასთან. ეს ხალხი არ დაყავდა ევროპულ საქართველოს ამ მოლაპარაკებებს. როგორ იყო ნაციონალური მოძრაობის პოზიცია? ხო, ნაციონალური მოძრაობა რაც შეხება ჩვენ თავიდან, როგორც კი მივხვდით ამ სიტუაციას, მივხვდით, რომ ევროპულ საქართველოსთან შეთანხმება შეუძლებელია, იმიტომ რომ ამ ხალხს არ უნდა, ამ ხალხს უნდა ზოგადად შეთანხმება ჩაიშალოს. ამ ხალხის მიზანია ეს. უბრალოდ პოლიტიკური მიზანია, რომელიც შეიძლება ლეგიტიმურიც არის მისი გადმოსახედიდან, ჩვენ გავგებით მოვეკიდეთ ამ ამბავს და გავყევით ამ პროცესს ბოლომდე. თუმცა ამას რომ შეთანხმება ჩაიშალოსო, იაგო, თქვენსა და ალეკო ელისაშვილის გარდა არავინ არ ამბობს. ოპოზიციური სპექტრი ხომ მრავალფეროვანია, რა? ოპოზიციურ სპექტრში უამრავი პარტია, რომელიც შენც ასევე ჩამოთვალე. მხოლოდ თქვენ ამბობთ იმას, რომ მათი სურვილი იყო, რომ შეთანხმება არ შემდგარიყო. ნახეთ, ყველასთვის პირველივე დღიდან, როცა ვიჯექით მოლაპარაკებს მაგიდასთან, იყო გასაგები, რომ რამდენიმე საკითხი არსებობს მოლაპარაკების მაგიდაზე. პირველი, პოლიტიკური პატიმრების საკითხი. მეორე, საარჩევნო ადმინისტრაცია თავისი ჟვანიას გათავისუფლებით საარჩევნო კანონმდებლობის ცვლილება და ასე შემდეგ. მესამე საკითხი იყო ვადამდელი არჩევნები. სულ სამი საკითხი იყო ჩვენ რომ მივედით მოლაპარაკების მაგიდასთან. ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენთვის საინტერესო არის პირველი საკითხი ყველაზე, პოლიტიკური პატიმრები. და მახსოვს, რომ მე ვამბობდი, რომ რურუას ჩათვლით, უნდა ახლა ყველა პოლიტიკატორები შეიძლება მე ვიღაცა თვლიდეს, მე არ ვიცი, მაგრამ ზოგადად ვამბობდი, რომ აი ჩემთვის რაღაცნაირი ისეთი ხაზია, რომ რურუას ჩათვლით იყოს ეს ამბავი, ვიცი რა ამ ადამიანის кейსი როგორიც იყო, რომ საზოგადოებაში ცნობილი ფაქტი იყო, რომ იარაღი ჩაუდეს, ანუ ესე იყო ცნობილი. ისიცი, რასაც ალეკო ელისაშვილი ამბობს, რომ ოპოზიციამ ჩაშალა, მისმა ქმედებებმა ჩაშალა. არა, ნახეთ, მე აი ხო ხვდებით, რომ სალაპარაკოთ ვარ მოსული, რაც ვიცი ყველაფერს ვიტყვი. არაც ალეკომ თქვა ეს, მას ეს ინფორმაცია ქონდა. ამერიკის ფასილიტატორებთან შეხვედრის გამო მე ჩვენ არ მონაწილეობდი ამაში, ზურა ჯაფარიძე მონაწილეობდა ამ პროცესში, ამიტომ მე ზურაზგან არ მაქვს ეს ინფორმაცია და შესაბამისად ახლა არ მინდა ამაზე ვისპეკულირო რაღაცა. უბრალოდ ეს საკითხი არ ეხება მოლაპარაკების მაგიდასაც ელისაშვილმა თქვა, ეს ეხებოდა, ეს ინფორმაცია მას მიღებული აქვს ელჩებთან და მას უნდა კითხოთ ამის შესახებ. ეს ჩვენ არ გვეხებოდა. არ მოდი შემდგომ ეთერში გაბუტულია ჩემთან. მგონი შეგიძლიათ ახლა ესეთი დრო არის. ნახოთ. წარმოიდგინეთ, ამის შემდეგ გვაქვს სიტუაცია, სადაც მაგალითად მოდის ევროპული საქართველოს წარმომადგენლები და გვეუბნებიან მათ და ნაციონალური მოძრაობის ერთობლივ პოზიციას, რომ ჩვენს მოთხოვნას, სამი მოთხოვნა რაც გვაქვს, პირველი პოლიტპატიმრები, მეორე საარჩევნო ადმინისტრაცია, მესამე ვადამდელი არჩევნები, დაემატოს ერთი ან ვადამდელი არჩევნები ან პლებისციტი. მე ამაზე დავსვი შეკითხვა, რატომ? რა შუაშია პლებისციტი? იმიტომ რომ რო არ ჩამოგვართვან არა კონსტრუქციულად ეს ქმედებები და ჩვენ რო რაღაც არ გამოვიდეთ გამტყუნებული ფასილიტატორებთან, მოდი გქონდეს კონსტრუქციული ალტერნატივა.
აი მაგალითად ეს თუ არ გიდათ ეს მაინც ქენით. და მაინც მიუხედავთ ამისა თვლით რომ ევროპულ საქართველოს არ უნდა და შეთანხმება. არა, მე მაშინაც ვიცოდი რომ ქართული ოცნებისთვის და ნებისმიერ საღაზე ყოფი ადამიანისთვის ვადამდელი არჩევნები და პლებისიტი ერთ და იგივე იყო თავისი შინაარსით. ეს ამ ინიციატორებმაც იცოდნენ. საიდან იცოდით უკვე ნალაპარაკებით ყავით ქართულოს ნობი. არა, საღაზრზე ვარ ზოგადად, და ვიცი რომ ეს იგივეა. ზოგადად ქართულოსებასთან აი ამ პერიოდში კონდათ რაიმე კონტაქტი ინდივიდუალური. არა, მაგ პერიოდში არ ქონდა კონტაქტი, მაგ პერიოდში ჩვენი ის გახდათ ხემძღვანელი კეფსის პირველი ნომერი გახდათ ზურა ჯაფარიძე და როგორც ჩემთვის შემდგომში გახდათ ცნობილი თუნდაც კონტაქტი არსებობდა ქართულოცნებას და გირჩორის არსებობდა ზურა ჯაფარიძეს და ქართულოცნებას შორის ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცი მე არ მაქვს ამის შესახებ ინფორმაცია მაგრამ სხვადასხვა ინფორმაცია გავრცელდა დიახ სხვადასხვა ინფორმაცია მათ შორის ქართულოცნების წარმომადგენლებმა რომელსაც მეც ველაპარაკე შემდგომ უკვე მითხეს რომ მათ ჰქონდათ რაღაც ტიპის კომუნიკაცია ჩვენთან ოღონდ არა ჩემთან არა ვახო მეგრელიშვილთან არა სანდრო რაქვიაშვილთან არამედ ამ შემთხვევაში ზურა ჯაფარიძესთან მაგრამ ვიგით ხრათ ეს ნუ რა მნიშვნელობა აქვს ანუ მე შეიძლება ბევრმა ადამიანმა მითხრას ერთი და იგივე ამ შემთხვევაში მაგრამ ქართული ოცნებიდან მე ეს ინფორმაცია მივიღე კონკრეტულად თუმცა მე ამის პრობლემა არც ხონია რომ გითხრათ რომ მანამდე არ ვიცოდი რომ რაღაც კომუნიკაციები არსებობდა სხვადასხვა ჯგუფებს შორის ეს ყვილი იქნება მე ზუსტად ვიცი რომ ასე დროს პოლიტიკურ სპექტრში არსებობს კომუნიკაცია და ამაში არანაირი პრობლემა არ არსებობს მოდი დავაზუსტოთ იაგო კაი რახან დღეს ყველაფერზე ვსაუბრობთ და ყველა კითხვა შემიძლია დავსვა და შეიძლება ყველაფერზე მაძლევ პასუხს სხვადასხვა ოპოზიციური პარტიის წევრებიც ხვდებოდნენ ქართული ოცნების წევრებს ინდივიდუალურად გააქვს ეს ინფორმაცია ვის კერძოდ ირაკლი კობახიძე არა მაგას ახლა მე მგონი მაგას არ აქვს ამ წუთას ჩემგან არ იქნება კორექტული მაგრამ ეს მას კი არ ნიშნავს რომ მე არ ვიცი ამის შესახებ. ზოგადად ჩვენ პოლიტიკურ სპექტრში ვიცით ერთმანეთის შესახებ. თუმცა რანგი დავაზუსტოთ მაშინ, აი ირაკლი კობახიძის არჩილ თალაკვაძის რანგია თუ უფრო ნაკლები? აი მაგას არ აქვს მნიშვნელობა. წარმოიდგინეთ რომ ნებისმიერი კომუნიკაცია ასე დროს ხელისუფლებასთან ჩათვალეთ რომ ყველას რანგია, იმიტომ რომ ყველა მიცის ამის შესახებ. და ჩვეულებრივად პოლიტიკოსები რომ ერთმანეთთან კომუნიცირებენ, მე ამაში ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავდი, ვერასოდეს. ვერც ახლა ვერ ხედავ ამის პრობლემას, არც არავის გავაკრიტიკებ ამის გამო. ფიზიკურად ეს ნორმალური ამბავი მგონია. ამაზეც ღიად საუბრობდით იმ შეხვედრებზე, რომ აი მე შევხვდი დღეს ან გუშინ ქართული მაგალითად აი კრატონი, მაგალითად გეტყვით, არა, მე არ შევხვედრი ვარ სამწუხაროდ ეგრე და მასე არ ვთან, მაგრამ მაგალითად ქართული ოცნების წინადადება ჩემთან მოდიოდა ბადრი ჯაფარიძის გავლით. ბადრი ჯაფარიძე გვეუბნებოდა ჩვენ რომ მას ჰქონდა კომუნიკაცია ქართულ ოცნებასთან, შესაბამისად აი ასეთ რაღაცაზე არიან წამოსულები ქართული ოცნების წევრები. მე ამას ღებულობდი ახლაც სრულიად სიმშვიდით, მანამდე ღებულობდი სრულიად სიმშვიდით, იმიტომ რომ პირიქით მე პრობლემა ის გონია რომ არ მეკომუნიკაციირებიან, თორე კომუნიკაცია როგორ შეიძლება პრობლემა იყოს პოლიტიკოსებს შორის. ჩვენ ამას უყურებდით სრულიად საღაზრზე მყოფი ხალხი, საღაზრზე ზოგადად. წარმოიდგინეთ ახლა შემდეგ გაგრძელებ. ეხლა სარგეკო არ არის კომუნიკაცია თქვენ შორის, თქვენსა და ქართულოცნებას შორის? არა, სამწუხაროდ არ არის. მე მზად ვარ ქართულოცნებასთან ვილაპარაკო, სხვათაშორის გული მწყდება რომ ვერ გავიცანი ბიძი და ივანიშვილი ისე წავიდა პოლიტიკიდან. არასოდეს მე ამის გამო უკან არ დამიხევია რომ ვინმესთან შეხვედრა იქნებოდა საჭირო. სულ მზად ვარ შევხვდე და მგონია რომ ეს ამის გამო ამირჩია ქართულმა ხალხმა. აღარა გაქვს შანსი, იმიტომ რომ აღარავინ აღარ დამირეკოსო და არ ამგონია იმ სიაში იყო ვინც უნდა დაწყვეტით, მაგიტო გამოთქვი გულ დაწყვეტით. მაგრამ ეს იმას ნიშნავს რომ მე ას შევხვდები ქართული ოცნებიდან როგორც კი სალაპარაკო მათთან მექნება და ოპოზიციდან მექნება ზურგი. ერთი რაღაც მინდა კიდევ კითხო და გავაგრძელოთ საუბარი. თაკო ჩარკვიანმა ჩემთან ეთერში თქვა რომ ჩემთან იყვნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, იყო შეხვედრა, სადაც შემოგთავაზეს რაღაც გარკვეული თანხა, იმასთან დაკავშირებით იმის სანაცვლოდ, რომ შევსულიყავით პარლამენტში. იყო თუ არა შემონათვალი თუნდაც, ვიცი რომ არ შეხვედრი ხარ, ეს უკვე ერთხელ დაადასტურე, რაღაც შემონათვალი თუ იცი, არსებობდა თუ არა გირჩთანაც რაღაც მსგავსი წინადადებით. კი, მაგალითად დაინტერესებდა ჩემი აზრი, მე რა მინდოდა იმისთვის, რომ სიტყვაზე ეს საკითხი მოგვარებულიყო. და ამასთან დაკავშირებით ჩემი პოზიცია საჯაროდაც კი არის ცნობილი. მე ტელევიზიიდანაც კი ვამბობ, რომ მე ვაჭრობ ქართულ ოცნებასთან, ოღონდ სავაჭრო საგანი არის პროპორციული არჩევნები ბუნებრივი ბარიერით. მე არასოდეს არ დამიმალავს რა გვინდოდა ჩვენ. ჩვენ პირველივე დღიდან მოლაპარაკების მაგიდაზე ასე დავდიოდით. რომ გავაგრძელო ის მოლაპარაკების მაგიდაზე. ერთი სამი კიდე ერთ შეკითხვას დავსვავ. ბადრი ჯაფარიძე იყო გამტარიო, შენ ახსენე. რა წინადადებებით მოდიოდა ბადრი ჯაფარიძე ქართული ოცნების მხრიდან? ანუ რაზე მოდიოდა ქართული ოცნება? იმით რაც დევს მოლაპარაკების მაგიდასთან. უბრალოდ ჩვენ ცოტა ადრე ვიცოდით, იმიტომ რომ ქართული ოცნების მხრიდან არაფერი არ დევს მოლაპარაკების მაგიდასთან. როგორ გეკადრებათ? დევს მოლაპარაკების მაგიდაზე და საკმაოდ მნიშვნელოვანი ამბავი სხვათაშორის და მე არ მინდა რომ ეს ამბავი ჩაითვალოს თითქოს არაფერი არ არის. მე უბრალოდ ამაზე არა ვარ თანახმად. ჩვენთვის არ არის საკმარისი რაც დევს, მაგრამ ეს იმას ამნიშნავს, რომ არაფერი არ დევს. და ეს არის, რა ქვია,
ვითომც არაფერი. მაგალითად, ჩვენ პირველი ნაწილი, რაც მე მაქვს ინფორმაცია, პირველი ნაწილი პოლიტიკურ პატრონებთან დაკავშირებით, ეს მორალური საკითხი იყო და ქართული ოცნებისთვისაც გასაგები იყო. მაგალითად, იქ იყო საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიტპატრონების გამოშვებას დაიწყებთ, რაც რაღაცნაირად დაიწყო, მართლა ჩვენ ვიცით, და ეს პროცესი რაღაცნაირად ისე, რომ აღიარება არ მოხდეს, რომ ესენი პოლიტპატრონები არიან და ასე შემდეგ, ეს ხალხი უნდა ყოფილიყო გარეთ. ეს იყო ყველა პოლიტიკური პარტიისთვის თავარი პირობა. ერთი. მეორე მთავარი პირობა იყო საარჩევნო საკითხი. საარჩევნო საკითხი ჩვენ ისევე როგორც არ ვერკვეოდით, რამდენად გაყავდა და როგორ გაყავდა არჩევნო, ასევე არ ვერკვეოდით. შეიძლება ჩვენი პრობლემაა, მაგრამ საარჩევნო ტექნოლოგიების საკითხში არ ვერკვეოდით. ამიტომ აი ალკოელისაშვილი რომ გაციკციკებულს ეძახის. იმ კანონ პროექტზე რეალურად ოპოზიცია და ხელისუფლება შეთანხმდნენ. ამერიკის ელჩის ფასილიტატორობით. ის ნაწილი გავლილი იყო და შეთანხმებული იყო. რჩებოდა ორი საკითხი. ჩვენი პროპორციული არჩევნები ბუნებრივი ბარიერით და ხელახალი არჩევნები ამ პლებისით. ჩვენ საკითხზე, რომელიც ჩვენ გვაინტერესებდა, არის 5%-იანი ბარიერი 2024 წელს. იგივე ბარიერი ახლა რა ყოფილიყო? პარლამენტში ხდებოდნენ მხოლოდ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა და ისინი შევიდოდნენ ორივე პარლამენტში. ჩვენ გვინდოდა, რომ ეს უსამართლობა, რომ სულ ქართული ოცნება და ნაციონალური იყოს ერთმანეთის წინააღმდეგ. ამ ქვეყანაში დამთავრებულიყო და ამ პარლამენტს მინიმუმად შეძლებოდა ის, რომ 5%-იანი ბარიერი გვექცია ბუნებრივ ან მასთან მიახლოებულ ბარიერად. ეს იყო ჩვენი ამოცანა. ამ თვალსაზრისით მოლაპარაკების მაგიდაზე დევს ისეთი რამე, რომელიც მე არ მომწონს, მაგრამ ბევრად მნიშვნელოვანი ვიდრე დღეს არის. რა არის? ეს არის რაც დევს ეხლა მოლაპარაკების მაგიდაზე. ამ მესამე ნაწილში და ვინ არის ავტორი ამისი, რაც დევს მოლაპარაკების მაგიდაზე? ეს ქართული ოცნება. ქართული ოცნება, სადაც იყო ესეთი თემა, რომ 5%-იანი ბარიერის ნაცვლად, მოდი არ ვიცი რამდენი ბარიერი იქნება ამ წუთას, მაგრამ შევთანხმდეთ, რომ 0-დან 3-ზე შევთანხმდებით პარლამენტში. რამდენი იქნება, რა ვიცი, თქვენ თუ დაგვარწმუნებთ, რომ 1 იქნება, ან 2, 2, 1 ან 2 იყოს, ჩვენ თუ დაგვარწმუნებთ, რომ 3 იქნება, ან 2, ჩვენ დაგვარწმუნებთ. ანუ ესეთი დისკუსია გავაგრძელოთ, მაგრამ ჩამკეტი, გავაკეთოთ 3%. მე არ მაწყობდა, ჩემი უარია კამპირობას, გესმით? სხვა ოპოზიციური პარტიები რას ამბობდნენ? მათ პროპორციული არჩევნები სამწუხაროდ მე ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ მთელი ოპოზიციური სპექტრი, რომელიც წინას არჩევნოდ იბრძოდა პროპორციული ბარიერო არჩევნებისთვის და თითქოს ეს იყო ჩვენი 2 წლის რა თავარი კრიტიკა ხელისუფლების, უცბად არავის არ დააინტერესებდა. და თქვენ დაინახეთ, რომ ქართული პოლიტიკური სპექტრი ამაზე მხოლოდ ჩვენ ლაპარაკობთ. და ყველა გადავიდა მეოთხე ნაწილზე. ხელახალ არჩევნებზე. ხო, ნახეთ ხელახალ არჩევნებთან დაკავშირებით რა მოხდა ამ პროცესში. ხო, იაგო, მაგრამ ამას ოპოზიცია ხსნის შემდეგნაირად და შენეს ჩემზე კარგად უნდა იცოდე. ისინი ამბობენ, რომ თავარი არის ხელახალი არჩევნები და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება ამ შეთანხმებას თუ მივახცებთ, მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება იყოს ლაპარაკი, როგორი უნდა იყოს საარჩევნო სისტემა და ასე შემდეგ. ანუ შეთანხმება პირველ რიგში უნდა მოხდეს ხელახალ არჩევნებთან დაკავშირებით. რა არის აქ მიუღებელი და გაუგებარი და რატომ არეთანხმები შენ ამას? არა, ვინ თქვა რომ არეთანხმები? და თუ გიკამათიათ ამაზე? როგორ არა? როგორ არ მიკამათია? ვხოცავდით ერთმანეთს, სხვათა შორის. აი ჩემი ბულერობის შესახებ, მითი მაგედან მოდის. მოლაპარაკების მაგიდაზე მე ვერავინ ვერ ამიხსნა, რატო იყო პროპორციულ არჩევნებზე უფრო მნიშვნელოვანი რამე, საერთოდ რამე. არგუმენტად ერთადერთი რაც მოვისმინე იყო, რომ რაშუაში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები საპარლამენტო არჩევნებთან და პლებისიტი რაშუაშია. ეგ ხო თვითონ ნაცნობ მოძრაობამ და ევროპულმა საქართველომ შემოიტანა ამ დისკუსიაში. ანუ, იცით რაშია საქმე? მე ამ მოლაპარაკების პროცესში მჭირდებოდა სერიოზულობა ოპოზიციიდან. ჩვენ უნდა დაგვერწმუნებინა ჩვენი ფასილიტატორები, რომ ჩვენ ვიყავით მართლები და ქართული ოცნება იყო მტყუანი. აი ამ პოზიციას, ჩვენს პოზიციას ორმა რაღაცა მიაყენა დარტყმა ამ პროცესში, რაც ჩვენ მოლაპარაკების მაგიდასთან ვიჯექით. პირველი ეს იყო ბატონ ირაკლი კობახიძის პოზიცია, სადაც ის ამბობდა, რომ 1% სიყალბე დაგვიმტკიცეთ. 1 ისეთი გასაგები ამბავი, რომ ნუ ხა რაც გინდა ის ქენი ოღონდ 1%-იანის დამტკიცე, რომელიც შეიძლება ჩემთვის და თქვენთვის იყოს გასაგები, რომ ქართული ოცნება ყუთებთან არის მარტო დარჩენილი, თქვენ ახევარია და იმათ რა გადაალაგეს კაცმა არიცის. ჩვენი არგუმენტი ეს იყო, ცხადია, მაგრამ ეს ესეთი მყარი არგუმენტი არ იყო ფასილიტატორებთან, იმიტომ რომ იცით როგორ არის? იქ სხვა სტანდარტია მტკიცებულების. ერთი არის პოლიტიკური სტანდარტი. მე ეთერში მოვიდე, თქვენ გითხრათ, რომ გაყავდა არ გაყავდა და აქ შემიძლია დავეყრდნო საკუთარ მოსაზრებებს. მაგრამ როცა საუბარი მიდის სასამართლო სტანდარტით, ამერიკელ ფასილიტატორებთან, ეს საუბარი მიდის ამერიკული სასამართლო სტანდარტით. სადაც მტკიცებულები ფასილიტატორებმა არიციან, იაგო, იმის თქმა გინდა საქართველოს სასამართლო სისტემაში რა ხდება, მაშინ როდესაც საერთაშორისო პარტნიორების მხრი და არა ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. მე ვახსენებ სამაგიეროდ. ხო, მაგრამ ჩვენ ხო სასამართლოზე არ საუბრობთ. არა,
ნახერ ჩვენ რა ზევ საუბრობთ, მტკიცებულება, ესეც არგუმენტი იყო ოპოზიციის მხრიდან, რომ ამ მაში როდესაც გასაჩივრებაც კი, როდესაც დააპირეს, ადგნენ და ყველაფერი დაწერეს, გააფორმეს და უკვე აზრი დაკარგა ყველანაირმა გასაჩივრება. მაგრამ ვერ დავარწმუნეთ ეს ამაში ფასილიტატორები. ანუ წარმოიდგინეთ, აი თქვენთვის ხო რაღაცა ცხადია, ძალიან. ჩემთვისაც ხადია რომ არჩევნები გაიარა. რა, რატომ ვერ დაარწმუნეთ? ხო, აი ნახე, ახლა მე იმიტომ რომ პარტნიორებმა დაგვაღალატეს ჩემი აზრით. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ჩვენ არაგვიღია, პატარა პარტია ვიყავით. როგორც გითხარით, არ დამკვირვებლები არ ყავდა. არ ყავდა ჩვენი კომისიის წევრები არ იყვნენ, არ მონაწილეობდნენ. ფაქტ არ ყავდა კომისიის წევრები. გესმით, ერთი კომისიის წევრიც კი არ ყოლია 3000 უბლიდან. ქართულმა ოცნებამ თქვა რომ, აგეთ ნახეთ, არ ვიცი რამდენი ათასი ადამიანი, მაგრამ რამდენი ათასმა ადამიანმა ოპოზიციიდან მოგვიწერა ხელი არჩევნების შედეგებზე. გავაყის, გადაკეთებულიყო, გადმოკეთებულიყო ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს წარმომადგენლების ხელმოწერა აქ. და მე უბრალოდ ვითხოვდი რომ ეს მოღალატეები თუ ყავს გუნდში, ადგილობრივ არჩევნებში ხო ამ ხალხის იმედათვარ, თქვენ კომისიის წევრები ხო ესენი არიან. მოდი გამოვიძიოთ, ვინ გვიღალატა? ვინ გვიღალატა, ვინ გადავიდა ქართული ოცნების ხარეს, ვინ მოაწერა გაყალბებულ ოქმებზე ხელი ფიზიკურად და მოდი დავარწმუნოთ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიც ამაში. როგორ გამოვიძიოთო, რასე უბნებოდი? აი როგორ გამოვიძიოთო ეს საგამოძიებო კომისიაში, ისევე როგორც კობახიძე ამბობს, შემოდით პარლამენტში და გამოიძიეთ და დაგვიწერეთ. არა, მე გამიცნები არასოდეს. აი როგორ გამოვიძიოთ? ხო, მაგრამ ნახეთ როგორ არის, მე ხო არ ვიცი ეს. ანუ მე გამოუცდელი ადამიანი ვარ, პირველად მონაწილეობდი არჩევნებში. ისინი რას პასუხობენ ხო ისინი? თუ გავიმეორო. არა, არა, რას პასუხობენ, ამ მითხარით თქვენ. ისინი გეუბნებიან, რომ შეუძლებელია ეხლა ამის გამოძიება, იმიტომ რომ ყველაფერი არის უკვე. ეგრე არ არის, მაგას ჭირდება დამტკიცება. პლუს მეორე ნაწილი, რომელიც იყო, ეს იყო კიდე ის კვლევა, რომელსაც ის ფედის კვლევა, რასაც ხშირად ციტირებდა ოპოზიცია. გამოვიდა რომ ხელისუფლება მიყვა ამ პროცესს და ბოდიში მოახდევინა ორგანიზაციას, დირექტორი გადააყენეს, გესმის? მაშინ როცა ჩვენ რაღაცას აკეთ ვითხოვდით, ირ თავარი, ერთ-ერთი თავარი ტკიცებულება ოპოზიციას, ეს ყველაფერი ხდება მოლაპარაკების მაგიდასთან. ჩვენ ჯერ საჯაროთ ამაზე არ ვლაპარაკობთ, მაგრამ ეს ყველაფერი ვიცით, რომ ეს ხდება. მე ამაზე ანუ მოლაპარაკების მაგიდასთან ჭუბობ. როგორ შეიძლება ასე? ან ელჩები რა სიტყვია? არა, მარტო არა, ნა ძულობ. შენ ხარ ეს ვინ არის კიდევ? ჩვენ ვართ გირჩი ერთი. ხარეს რას ნიშნავს? ანუ საუბარი მიდის. ანუ ვინ ჭუბობს კიდევ? აი როგორ წესი ჭუბობთ? კანათო. ავიგე რომ ევროპული საქართველო უგრევს, უდროდ გვისმენს ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი. რომელთანაც ჩვენ პირადი კონსულტაციების და პირადი საუბრებიც გვაქვს მთელი ამ პროცესის განმავლობაში. მაგრამ ჩემი მთავარია პირველი აფეთქება რამას გამოიწვია. ეს იყო ელჩების საშინელი შეურაცხყოფა მოლაპარაკების მაგალითად. რაზე გაქვთ პირადი საუბრები მთელი ამ პროცესის განმავლობაში? მაგასაც მივალთ, ეხა ელჩებს ამდენს მივალთ აუცილებლად. რაზე გაქვთ საუბარი გიმათთან, აღმაშენებელთან და ლელოსთან? სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ტონის, სხვადასხვანაირი საუბრები გვქონდა. ახლა რაზე გვაქვს? დღეს ამაზე გადაცემა იყო, დღეს უარი გითხრა არ გელაპარაკებითო ბატონო ვაშაძემ. შემიძლია გითხრა გუში რაზე მქონდა საუბარი? გუშინ წინაც და სამი თვის წინაც. მაგამდე თქვენ რომელი გაინტერესებთ, ეგ მითხარით? ამ პერიოდის განმავლობაში გვქონდა სულ საუბარია და რაზე ეს საუბარი? გუში რაზეც ილაპარაკეთ, დღეს გიპასუხათ ვაშაძემ და ეგ ყველაფერი ვიცი. ეხლა მითხარით, მაგ დროს რაზე ლაპარაკობდით? თქვენ ეუბნებოდით შევიდეთ, ისინი გეუბნებოდნენ არ შევიდეთ თუ აი რას ლაპარაკობდით ამ დროს? არა, ნახეთ, ჩვენი პოზიცია ყოველთვის იყო მოლაპარაკების მაგიდასთან მყარად ჯდომა. მყარად, რომ იქ ჩვენ არავის არ გავეკრიტიკებიეთ, არ წაგვეგო ფასილიტატორებთან მოლაპარაკება. წარმოიდგინეთ, პირველი ამბავი რაც იყო, ჩვენ დავინახეთ, პროცესი დავინახეთ, რომ ელჩები არ არიან ჩვენსკენ. დავინახეთ რა ეს ყველაფერი ჩანს. მე ეს დადასტურდა იმით, რომ გამოვიდა ამერიკის ელჩი და შედით პარლამენტში გვითხრა. მაგრამ მანამდეც ეს ჩანდა, ეს ტენდენცია. მე სულ სვამდი კითხვას. აი წარმოიდგინეთ, ერთადერთი ინსტიტუცია, რასაც ვენდობი ამ ქვეყანაში, არის ამერიკის ელჩი, ამერიკის საელჩო. ჩვენი აწყობილი არ არის, ხო მაგვიწყო. ხო არიან აი ადამიანები, ხო არიან რომლებიც ვენდობიან პატრიარქს. აი ჩათვალეთ, რომ ჩემი პატრიარქი არის ამერიკის ელჩი. მე ვიცი, რომ თუ რამე გაგვიჭirdება ამ ქვეყანას, სადღაც საერთოდ ჩვენ უნდა წავიდეთ და ამერიკის ელჩს უნდა ვთხოვოთ დახმარება. მე სულ ამ პროცესის განმავლობაში მაინტერესებდა ამერიკის ელჩის აზრი. ამოლა არ მონაწილეობდი, იქ არ ვიყავი ელჩთან, მაგრამ ამ სადაც ვიყავი, სულ ამბობდი. უცბად დავინახე, რომ ამ პროცესის მონაწილეებს ამერიკის ელჩის აზრი ისე არ აინტერესებს, როგორც მე. მე ვარ აქტივისტი, რომ არაფერი არ ვაწყენინოთ ამერიკის ელჩს, რამე ცუდი არ დაგვემართოს, რამე შეცდომა არ მოგვივიდეს. ეს უბრალოდ არ არის ინტერესის საგანი.
პირველი ჩემი აფეთქება იყო ასეთი, რომ მე არასოდეს არ გადავიკიდებ არც ერთი ოპოზიციონერის გამო ამერიკის საელჩოს, იმიტომ რომ ეს ამ ქვეყნის მომავალია. დანარჩენი თქვენს გარდა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს და მათ ლიდერებს შეამჩნიე, რომ მათ უნდათ რომ აწყენინონ და გადაიკიდონ? არა, ნახეთ, არა, მე გარ შემიჩნევია. ნახეთ, მაგალითად იყო ამ მოლაპარაკების მაგიდაზე კონსტრუქციული პოზიციები, რომ ჩვენ უნდა მივყვეთ იმას, რასაც ფასილიტატორებს არ ვაწყენინოთ ამ პოზიციას და ვიყოთ კონსტრუქციულები. ამ პოზიციას იზიარებდა ბატონი ბადრი ჯაფარიძე ლელო, ბატონი ვაშაძე იზიარებდა ამ პოზიციას, მაგრამ ევროპული საქართველოს პოზიცია იყო, რომ შეიცვლება ამერიკაში ადმინისტრაცია, შეიცვლება იქ რაღაცები და ცოტახანში ელჩი სხვანაირად დაიწყებს ლაპარაკს. ან რაღაცა შეიძლება ვიღაცა ეთქვა, რომ ნავი სიტყვაზე შეიძლება რამე ისეთი მოხდეს კიდევ ელჩის შეცვლა, მეგონი არავის არ უთქვია, მაგრამ ზოგადად აი რაღაცა ისეთი რიტორიკა შეიძლება, ხო, შეიძლება რიტორიკა ამ ადამიანების, ეს რაღაცა იანვარში შეიცვლება და ასე შემდეგ. იანვარში არაფერი არ შეცვლა და ზოგადად ჩვენ ისე არ ვიქცეოდით ჩემი აზრით, რო იქ რამე შეცვლილიყო. იანვარში შეხვედრები აღარც ყოფილა. მე ხუთე რაუნდი ხომ აღარ შედა. არა, რაუნდზე არ არის. ყველას ეტყობა ზოგადად ჩვენს ყველა მეგობარს, ეტყობა ჩვენს კენარი, ანუ ამ შემთხვევაში ოპოზიციის კენარი თუ ხელისუფლების კენარი. ჩვენ ხა თუ მართლა თვალს არ დავიბრმავებთ, პარლამენტის პირველ სტომაზე ამერიკის ელჩი იყო მისული სტუმრად, ესწრებოდა ამ სტომას, მერეც მოგვიწოდა იდეაში, რომ შედით პარლამენტშიო. მე ეს იმეთ კი არ მითხოვს, რომ მე შევდიოდი როდესმე ამ თემაში პარლამენტში. ჩვენი პირობა ვთქვით, მაგრამ მე სულ ამბობდი, რომ ეს ხალხი კაცო ჩვენსკენ რო არ არის, მოდი რამე გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენსკენ იყოს, დავარწმუნოთ, რომ ჩვენსკენ გადმოვიდეს. თორე ამერიკის ელჩი შენსკენ არ არის, ევროკავშირის ელჩი შენსკენ არ არის, ევროპარლამენტი გეუბნება შედიო, ქუჩაში ხალხს ვერ კრიბავ. ჩვენსკენ არ არის რას ნიშნავს? როცა გეუბნებიან შედი, ეს ნიშნავს, რომ ჩვენსკენ არ არის? ეს ის ჩვენ პოზიციას, ჩვენ ახმა კი არა, ეს ისედაც ესე არის. წარმოიდგინე, შენ გაქვს ბოიკოტი, გაქვს იმედი, მთავარი იმედი ვისიც გაქვს, ის ხალხი გეუბნება, რომ უნდა შეხვიდეთ პარლამენტში და შენ ნაცვლად იმისა, რომ დაარწმუნო ისინი, რომ აი რა მათ არასწორი ინფორმაცია აქვს, აკლიათ რაღაცა, დაამატო ინფორმაცია, ელოდები, როდის შეიძლება მისი უფროსი, რომ უბრძანოს ვიღაცამ, რომ პოზიცია შეიცვალოს, რაც ჩემთვის იყო მიუღებელი პოზიცია პირველივე დღიდან. იაგო, შენ ამბობ, რომ არ ესწრებოდი ხო ფასილიტატორებთან არც ერთ შეხვედრას? მე რამდენთაც ვიცი, შენ არ დასწრები ხარ და ესწრებოდა ზურა ჯაფარიძე. მიუხედავად ამისა, ამბობ იმასაც, რომ ელჩები ჩვენსკენ არ იყვნენ და გვთხოვდნენ რაღაცა გარკვეულ მტკიცებულებებს, თუმცა აქედან იყო, რომ არა, ესენი შეიცვლიან რიტორიკას და მერე ყველაფერი სხვანაირად იქნება. ანუ რისი თქმა გინდა, ვინ გიყვება ამას ყველაფერს პირველ რიგში? ამას განიხილავთ საერთო შეხვედრაზე თუ აი ვინ გიყვებოდა? ზურა ჯაფარიძე გიყვებოდა? ზურა ჯაფარიძე სანამ ელაპარაკებოდა, მანამდე მიყვებოდა. ამავდროულად მარტო ზურა ჯაფარიძგან არ ღებულობდი ინფორმაციას, ზურა ჯაფარიძესთან ერთად ღებულობდი სიტყვაზე ალეკოელისაშვილისგან, ბადრი ჯაფარიძისგან, ვინც მონაწილეობდნენ ამ მოლაპარაკებებში, ყველა ერთად აზრს გამოთქვამდნენ, რითაც ახლა თუ მეიტყუებოდა სიტყვაზე მეორე ადამიანი ეტყოდა ესე არისო. შესაბამისად ჩვენ რაღაც ტიპის ინფორმაცია, მე პირველ წყაროდან არ მაქვს ინფორმაცია, მე თვითონ არ ვესწრებოდი, თორე განა ინფორმაცია არ მაქვს, ხო, ამ ყველაფერთან დაკავშირებით. წარმოიდგინეთ, რომ მთელი ეს პროცესი ჩვენ ასე მივდიოდით. მაგრამ იყო რამდენიმე საკითხი, რომელიც ოპოზიციის მოლაპარაკებებში სუ კონფლიქტებს იწვევდა. ამ კონფლიქტების წყარო მე ვიყავი. მე ვჩხუბობდი ამ მოლაპარაკების მაგიდაზე და იყო რამდენიმე საკითხი, რომელსაც მე გავჭედე ფიზიკურად. რა საკითხებია ეს? ეს იყო რამდენიმე ესეთი საკითხი, მაგრამ ჩამოგითვლით. პირველი იყო ფულის აღების საკითხი. დადგა საკითხი ამ მოლაპარაკების მაგიდაზე, ბოიკოტი გვაქვს. მაგდრო საერთოდ არ არის საკითხი, ვინ შედის, ვინ არ შედის, აი გახურებული ბოიკოტია, ერთმანეთს ვამხნევებთ კიდევ უფრო მკაცრ ბოიკოტზე, როგორ შევიდეთ. ამ დროს მე უბრალოდ ისე შემთხვევით, არც კი ფიქრობ, რომ ამაზე ვინმე სხვანაირი აზრი ექნება, ისე ვამბობ. ხალხო, ხო ყველანი ერთნაირი ვართ იმ ამბავში, რომ ჩვენ ფულს არ ვიღებთ ბიუჯეტიდან. დაფინანსებას. არანაირ ფულს, სანამ არ შევალთ პარლამენტში, რომ ვიცოდი, რომ სხვა პოლიტიკური პარტიები გირჩიდან განსხვავებით აპირებდნენ ფულის აღებას, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ბოიკოტის პირობებში აიღებდნენ, ეს ჩემთვის უცნობი იყო. უცბად აღმოვაჩინე, რომ ყველა მონაწილე, რომელიც სადღაც იქ ალეკოლისაშვილის შეხვედრას არ ესწრებოდა, ყველა მონაწილე ჩვენს გარდა ფულს იღებს. და ამბობს, რომ ეს ჩვეულებრივი ამბავია, ჩვენ ფული უნდა ავიღოთ, მიუხედავად იმისა, რომ ბოიკოტი გვაქვს. პირველი ამაზე ვიჩხუბე, მახსოვს, რომ მე და ბატონმა ბოკერიამ ვიკამათეთ ცხარეთ ამ თემასთან დაკავშირებით. მე საჯაროთ უთხარი იქვე იმ მომენტში, რომ მე სულ მექნება მორალური პედესტალი, იცოდეთ და ეს გაითვალისწინეთ, მე ასე ვიმოძრავებ, რომ აი ეს ხალხი, რომელიც ფულს იღებს გაყალბებული არჩევნების შედეგად, რომლის შედეგადაც საჩივრებს, ეგ ხალხი ჩემს პედესტალზე ვერ დადგება.
თუ გინდათ ამოსვამდეთ ეს ბოკერიას არგუმენტები, რომელიც ამ ეთერშიც გვაქვს არაერთხელ მოსმენილი, შენთვის მისაღები არ იყო. კიდევ რა საკითხი მისაღები ეკა? შეიძლება წარმოიდგინეთ მაგალითად გეტყვით. მე არ მინდა რომ მე რაღაცა უცნაური ვიყო. ნოემბრის მე ნორმალური ადამიანისთვის ეს არგუმენტები მიუღებელია. და გეტყვით რატომ? ნახეთ, არჩევნების შედეგი ესეთი კატეგორიული არის. არა, ხო აზრი გაგაჩნიათ კაცო. ჩემი არა, ჩემი მოვალეობა და ჩემი მისიას მე ვხედავ იმაში, რომ თქვენი აზრები თქვათ. კარგი, ماشي, მოდით ჩემს აზრს გეტყვით თქვენ მოსახლეობას. მე გადავინაცვლებ თუ როდის მე გადავინაცვლე პოლიტიკაში, მე მოგახსენებ ღიად ჩემს აზრს, თუმცა ჩემს თქვენს მაყურებელზე ხოზრუნავთ. რა თქმა უნდა. აი რატომ გონია, რატომ ხო არ გაინტერესებს თქვენ მაყურებელს, რატომ გონია მე სისულელე ის აზრი, რომელიც ბოკერია მაგ თქვა დაფინანსებასთან დაკავშირებით. მაგრამ ვაპატიე და იქვე ვუთხარი, რომ ამას პატიობდი. მიუხედავად იმისა, რომ ეს ამორალურია, არასწორია, ეს ჩვენს პოზიციას აუარესებს მოლაპარაკების მაგიდასთან, მე პატიობდი როგორც გულმოწყალე ადამიანებს, რომელიც ამბობდნენ, რომ დაგვეშლება პარტია, კაროჩე ხალხი შიმშილით მოგვიკვდება და ასე შემდეგ. ანუ არგუმენტი რამე სხვა გითხრათ თქვენ, ვიდრე ეთერებში ამბობდა. არა, ეთერებში იყო რომ პარტია დაგვეშლება, ეს იყო არგუმენტი. ეთერებში არ უცი რა თქვა, მაგრამ ჩვენ პარტია გაქრება საერთოდ, ამიტომ რავი ხალხს ვერ დავტოვებთ ში პურის გარეშე და რა გავაკეთოთ, ახლა სხვა გზა არა გვაქვს. რაზედაც მე მეუბნებოდი რომ 3 მილიონ ნახევარზე ვამბობ უარს. თქვენ ფიქრობთ რომ მე ისეთი მდიდარი ადამიანი ვარ, რომ 3 მილიონ ნახევარი არ ჭირდება. მაგრამ უარი ვთქვით, იმიტომ რომ ბოიკოტი ყოფილიყო წმინდა და არ ყოფილიყო შერყვნილი. და პირველი აქ გაირყვნა ბოიკოტი. მაგრამ ეს არ იყო ჩემთვის გადამწყვეტი. ხო, გეტყვით მეორე საკითხი, რომელიც იყო იდენად პრინციპული საკითხი, რომელსაც მე უბრალოდ მივხვდი, რომ ხელი უნდა ჩამეკნია გარკვეულ მოლაპარაკების მაგიდაზე მსხდომი გარკვეულ ადამიანებთან რამე ტიპის ურთიერთობაზე საქმესთან დაკავშირებით. მეორე საკითხი იყო ადგილობრივი თვართობის არჩევნები. ან წარმოიდგინეთ, რომ ასეთი ბოიკოტი გვაქვს, არავინ არ შევდივარ პარლამენტში, გამოცხადებული გვაქვს, რომ პარლამენტში გაკარება არ შეიძლება. მაგრამ აღმოაჩინე, რომ მთელი ჩემი კოლეგები ემზადებიან ადგილობრივი თვართობის არჩევნებისთვის. კითხვა დავსვი, რის არჩევნებისთვის ემზადებით მეთქი? ადგილობრივი თვართობის არჩევნებისთვის. ამ პირობებითაც რო ჩატარდეს, ჟვანიას პირობებით, გაყალბების შანსი რო არის, ყველაფრის შანსი. ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ სხვა გზა არ აგვაქვს, უნდა მივიღოთ მონაწილეობა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე. ამიტომ რა გავაკეთოთ? მესმის თქვენი, მართალი ხართ, კი მე არ უარყოფდა ჩემს მე რომ მართალი ვიყავი. ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც. სხვა გზა არ აგვაქვს, რა გავაკეთოთ? ვეუბნები კაცო, რა ბოიკოტი? თქვენ თუ ახლა აქ არ შევალთ პარლამენტში, ვერ შევთანხმდით ამაზე. მე რა გახვალთ ადგილობრივი თვართობის არჩევნებზე? იქ რაღაცა ხმას მიიღებ და შეხვალთ საკრებულოებში. ხო, ეს არჩევნების გაправებულია ბჭყალებში. და ის ახალი არჩევნების ხო გაправებულია და ვამბობ, რომ სანამ ბოიკოტის რეჟიმში ვართ, ჩვენ არაფერში არ უნდა მივიღოთ მონაწილეობა. არც ადგილობრივი თვართობის არჩევნებში. ვინმე თუ ყავს, ამაზე გამოვითხოვოთ. რა იყო არგუმენტი? დუმილი, დუმილი და ამის შესახებ მე არგუმენტი არ მომისმენია არც საჯარო სივრცეში. გესმით? მაგრამ ამის მიუხედავად ხმა არ მომიღია და დღეს პირველად საუბრობ საჯაროდ, საჯარო სივრცეში. მე ამაზე არ მილაპარაკია. და იყო მეოთხე საკითხი. ეს თვითმართველობის საკითხი, რომელიც უკაცრავად ახალი არჩევნების საკითხი, რომელიც ყველამ ვიცოდით, რომ წითელი ხაზი გაივლო თავიდანვე ისე. ქართული ოცნების მხრიდან. არა, ორივეს მხრიდან, ორივე ოპოზიციამაც და ქართულ მოცნებებმაც ისეთი რამე ვთქვით, რომ ეს ავტომატურად დაჯდა ორივე მხრიდან წითელ ხაზებში. ჩვენი ამოცანა გახდა, ვინენდან ჩვენი მართლა ერთადერთი ამოცანა იყო, რომ 5%-იანი ბარიერი 2024 წლისთვის მოგვეშორებინა. და ყოფილიყო ჩვეულებრივი ბარიერი, რომ ერთხელ და სამუდამოდ მოწესრიგებულიყო ამ ქვეყნის მართლობის სისტემა. ჩვენ ამისთვის თქვენთან ერთად ვიბრძოდით წელიწად ნახევრის განმავლობაში. მარტო ეს მიზანი გვქონდა ჩვენ. რადგანაც ბოიკოტი გამოვიდა, უცბად დავინახეთ, რომ რის შანსიც აქამდე არ გვექნებოდა. პარლამენტში რომ შევსულიყავით, არც ქართულ ოცნებას, არც ნაციონალურ მოძრაობას, ეს ამის გაუქმება არ აწყობდა. ახლა გვეძლეოდა ამის შანსი. შესაბამისად, ჩვენ ვქენით, რომ მოდით მეოთხე საკითხში, როგორც საჭირო იქნება, როგორც შეთანხმებადია, ისე დაგეთანხმებით. ოღონდ ჩვენი მესამე საკითხი, რომელიც ძალიან გვაწუხებს და გუშინ წინ რატომ გას თქვენ გაწუხებდა დღეს და გავიწყოთ, თორე გუშინ წინ თქვენს გარბოდით ამაზე და თქვენც იცავდით ამ ყველაფერს. ამაში დაგვეხმარეთ. ამიტომ ამითი მოხვდა ეს მესამე საკითხი მოლაპარაკების მაგიდასთან. ჩვენი ინიციატივით, ხო, ბარიერის მოხსნა. წარმოიდგინეთ, რომ მეოთხე საკითხი უნდა წითელი ხაზი იყოს, ჩვენ ჩვენ საკითხზე ვღელავდით. ამ ჩვენი საკითხი რო არ ჩავარდნილიყო, ამიტომ მოვიფიქრეთ, რაღაცნაირად დაგვეწყო ფიქრი იმაზე, რომ მეოთხე საკითხი წითელი ხაზები გაბლარულიყო, რომ შეთანხმება ყოფილიყო შესაძლებელი. ამ დროს გავიგონეთ, რომ უსირებს აზრი, ერთ-ერთი გამოსავალი არსებობს, რომელიც მართლა გულწრფელად არ ვიცი პირველად ვინ მოიფიქრა, მაგრამ დღეს ჩვენი იდეაა გირჩის, ეს იყო ის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გახდეს ერთგვარი პლებისციტი, რომელიც მაინც ტარდება. თუ იქ მოიგო ოპოზიციამ, მაშინ
ესე იგი ახალი არჩევნებია ჩასატარებელი, თუ ოპოზიციამ ვერ მოიგო და წავაგეთ, მაშინ ხელისუფლება მართალი ყოფილა. კი ბატონო. აი ეს გეგმა დაემატა საარჩევნო კანონმდებლობა თქვენი წინადადება და პოლიტიკური პატიმრების გასაგებია. არა, ეს სამი საკითხი ჩათვალეთ, სულ ერთად მოდიოდა და იყო არსებობდა. მეოთხე საკითხზე ჩვენ ეს პოზიცია დავძარით. ბოლო პერიოდში როცა დავინახეთ რომ ჩიხია, როცა დავინახეთ რომ არც საერთაშორისო პარტნიორები არ არიან ჩვენს ირგვლივ, მე საერთაშორისო დიდი ხანი ვითხოვდი რევოლუციურ კომიტეტში გაწევრიანებას. მაგალითად, რევოლუციურ კომიტეტი არის რომ თუ შეთანხმებაზე არ მიდიხარ და დავინახე რომ ხალხი არის ვინც შლის შეთანხმებას რაღაც თვალსაზრისით. არა, კომიტეტი არსებობს. ლოგიკურად ხომ უნდა არსებობდეს თუ შეთანხმება არ გინდა რევოლუციური კომიტეტი. თუ ეს არ აგაკ, თუ რევოლუციაზე არ ჩალიჩობ, ქუჩას არ ამაგრებ, აქ რატო ბლატაობ? ანუ რისი იმედი გაქვს აქეთ? თუ შეთანხმებაზე არ მიდიხარ, ვიძახდი რომ თუ ვინმე რევოლუციას აპირებ, მე ვარ რევოლუციონერი. მე ზოგადად თანახმა ვარ ხელისუფლებას სასამართლოს. არა, აპირებ და ვინმე გითხრეს. არა, ვეძებდი და ვერავინ ვერ ვიპოვე. ვერავინ ვერ ვიპოვე, ვინც რევოლუციის მომწყობი იყო. ვინც რევოლუციის მომწყობი იყო. შეთანხმების ყველა იმაზე რომ დავდიოდი ვაშაძესთანაც რო ვიყავით, რო ვიყავით ბადრი ჯაფარიძესთან, რო ვიყავით ნაციონალურ მოძრაობასთან, პირველი კითხვა ეცი რა იყო? ხალხო, თუ რევოლუციას აწყობთ, აგერ არის სანდრო რაქვიაშვილი, რევოლუციების სპეციალისტი, რომელმაც იცის ყველა რევოლუცია როგორ ხდება ამ წამყვან სამყაროში. მაგრამ ყველა გეუბნებოდა რომ არ ვაწყობთ რევოლუციას. ყველა გეუბნებოდა რას ლაპარაკობთ? მაგალითად ალეკოელისაშვილმა რო თქვა რომ აწყობდა ლელოს უნდო და რევოლუცია საუბრობდაო, თავი იგზნეს შეურაცხყოფილად. მე უბრალოდ მე არ გძნობ თავ შეურაცხყოფილად, ვინმე რომ მითხრას რომ რევოლუცია, აგერ ძმაო მოდი რევოლუცია ვაწყოთ, საერთოდ არ მგონია რომ შეურაცხყოფა არის. უბრალოდ რევოლუცია სჭირდება ერთი ადგილი ეკა. და ესე არ ხდება ჰაერში. და თუ ეს ადგილი გაქვს, მაშინ მე თანახმა ვარ, წავედით რევოლუციაზე, მაგრამ როცა რევოლუციაზე არ მელაპარაკები და ამის უნარი არ აქვს, გძნობ. და ელოდები მშიერ ხალხს, რომ მშიერი ხალხი გამოვარდება ქუჩაში, თავისი დამხობს კოცებს. მე არ მჯერა მშიერი ხალხის მოწყობილი რევოლუციების, ზოგადად. ამიტომ მაშინაც ვამბობდი, რომ ამის არ მჯერა, ამიტომ მოდი მითხარით ქუჩაში რას ვაკეთებთ? გეგმა მითხარით. არც ამაზე არ იყო პასუხი? არც ამაზე, არც საჯარო სივრცეში არ გაგვიგია არაფერი. არ თქვენ არ გაგიგიათ, არც მე. ახლა წარმოიდგინეთ, მე ერთად თანამშრომლობ ოპოზიციასთან, რომელსაც არ უნდა შეთანხმება, არ უნდა რევოლუცია, მონაწილეობს ადგილობრივ თვართობის არჩევნებში, იღებს პარლამენტიდან ფულს, შატალოზეა უბრალოდ, მაშინ როდესაც მე ფეხით არ დავდივარ პარლამენტის სიახლოვეს, რამე არ დამაბრალოს ვინმე. იღებს საბიუჯეტო დაფინანსებას, პარტიულ დაფინანსებას. ხელფასსაც, ხელფასსაც. ვინ იღებს ხელფასს? ხელფასს. მაგალითად ქალბატონმა სალომე სამადაშვილმა, ანუ პალიტრას ეთერში, რამდენიმე დღის წინ დაადასტურა, რომ ის ხალხი, რომელიც წინა პარლამენტში იყვნენ, ავტომატურად ღებულობენ ფულს. ხელფასს არ იღებენ, ესენი ზოგი სოციალურად დაუცველებს უმოგარკეკადრებას. ზოგი ზოგი ასეთი განცხადებები გააკეთეს. ეს არასწორი განცხადებებია და აი მოусმინეთ ქალბატონ სამადაშვილის განცხადებას და თქვენ თვითონაც იგივე შტაბეჭლება დაგჭებათ რაც მე. იგივე შტაბეჭლება რჩებოდათ ფასილიტატორებს, ჩვენს გარეშე დამკვირვებელს, ქართული ოცნების წევრებს და ამიტომაც არ უყურებენ ბოლომდე სერიოზულად ასეთი ტიპის ბოიკოტს, სადაც ოპოზიციური ძალები ხელფასს იღებენ. გესმით? მე ამის გამორიცხვა მინდოდა. მე მინდოდა მკაცრი ბოიკოტი, მართლა ბოიკოტი, რომ ვერავის მსგავსი რაღაცა შეურაცხყოფა ვერ მოეყენებინა. ეს არ გამოვიდა. ახლა მინდა შეთანხმება, ისე რომ მაქსიმალური წამოვიღო ქართული ოცნებიდან. ეს შეთანხმება გინდა, თუმცა ამ იმ პირობებზე, რაც თქვი, თვითმმართველობის არჩევნების ერთგვარ პლებისციტად ქცევაზე, ამ წინადადებაზე მყისიერად საჯაროდ მიიღეთ უარყოფითი პასუხი, თუმცა არა, მოდით, ეგ მოდი ესე ვთქვა, უარყოფითი პასუხი ჯერ არ მიმიღია მე არავისგან უარყოფითი პასუხი. მე უარყოფითი პასუხი მივიღე ბატონი ვაშაძისგან ინდივიდუალურად ლაპარაკზე. რაც მე ძალიან სასაციო ამბავი მგონია. არა, მარტო ვაშაძისგან, ლელოსგანაც მიიღეთ უარი ლაპარაკზე, ევროპული საქართველოსგანაც მიიღეთ და იმადგან, ვინც პარლამენტში შევიდა, ანუ იმ სიით და იმ მოცემულობით, ნაციონალ ყველასგან მიიღეთ უარი. რაზე, რაზე? ამ საკითხზე ინდივიდუალურ ხო და ეს ხო სისულელია ეს ხო სისულელია ერთად განვიხილეთ არა კაცო მე ხო ლაპარაკის პრობლემა არ მაქვს ნახეთ მე ხო ლაპარაკის პრობლემა არ მაქვს არავისთან გინდა ინდივიდუალურად გინდა ჯგუფურად არავისთან არ მაქვს პრობლემა არც ერთ საზოგადოებაში მისვლის და ლაპარაკის არ მეშინია ზოგადად საუბარი იყო რაზე ჩემი პოზიცია კი არ დაუგმია ვინმეს თქვენს რო ერთად შეხვდეთო კი ბატონო მე ერთად შეხვედრეს თანახმა ვარ მაგრამ საერთოდ გიორგი ვაშაძესთან საჯაროდ მინდა საუბარი ამ პოზიციაზე რას ფიქრობთ? რა ზე უნდა შეხვედროდით? რა თემაზე უნდა გელაპარაკოთ გიორგი ვაშაძესთან? გიორგი ვაშაძესთან ჩვენ ლაპარაკობთ დიდი ხანია. ჩვენ ვიყავით შეთანხმებული იმაზე, რომ ის პროგრამა რა ჩვენ დავდით გამოსავალი,
იყო ისეთი გამოსავალი, რომ ეს სახეს უნარჩუნებდა როგორც ქართულ ოცნებას, ისე ოპოზიციურ პარტიებს და უფრო პრობლემური იყო ქართული ოცნების თანხმობის მოპოვება, თორე მას არც მორალური, არც სხვანაირი პრობლემა ოპოზიციისთვის არ ქონდა. მე ამაზე საუბრობდი ჩვენ. ეთიცუთი, გიორგი ვაშაძე ამაზე თანახმა იყო. რა თქმა უნდა. და ქართული ოცნების სახის შენარჩუნება რატო არის პრიორიტეტული, ვერ მივხვდი ოპოზიციონერი პოლიტიკოსების მხრიდან. შეგიძლია ეს ამის. ქართული ოცნება, წარმოიდგინეთ, ქართული ოცნების სახის შენარჩუნება ჩემი პრიორიტეტი კი არ არის. ქართულ ოცნებას თუ ვერ უგებ, ქუჩაში თუ ვერ უგებ, და ქუჩაში ხო ვერ მოვუგებ. ჯერ ბძოლა დამთავრდა ის. არა, მაიცა ერთად. ბძოლა დამთავრებულია. არა, როგორ მოიცადო ეხა კითხვები ხო უნდა დავსვა. ბძოლა დასრულდა? არა. არ დასრულდა. ვიგებთ? ვიგებთ? გავაქციეთ? მაგალითად იმას რა ვიცი. მაგალითად ერთ-ერთმა პოლიტიკოსმა მითხრა მე გავაქციებ ძინა ივანიშვილიო, მაგრამ ამის დავიჯეროთ მე და თქვენ. მაგაზე ხო არ არის საუბარი. ნახეთ, ბრძოლა არის პროცესში. ამ პროცესში ჩვენ არ ვიგებთ. ჩვენსკენ არ არის ფასილიტატორები. ჩვენსკენ არ არის საერთაშორისო საზოგადოება. ქუჩაში ხალხს ვერ ვკრიბავთ ფიზიკურად. ქართული ოცნება გვეუბნება, ნიშნის მოგებით, რომ 1%-იანი სიყალბე დაგვიმტკიცეთო, თუ მაგრები ხართო. და ყველა ამ დისკურსიდან გავდივართ და ვამბობთ, რომ ჩვენ მაგრები ვართ, იმიტომ რომ პარლამენტში არ შევდივართ. კი ბატონო, ეს რომ ვახერხეთ, განა ამას ვინმეს ვუკარგავ. მაგრამ აზრი ხომ უნდა დავატანოთ, ხვალ რას ვშვებით? და არავის ოპოზიციაში ამ კითხვაზე პასუხი არ გააჩნია. აი, ერთადერთი ოპოზიციაში, ვინც აი ესე განსხვავებულ აზრზე არის, ხართ თქვენ, ხო? როგორც ისთან დაკავშირებით განსხვავებულ აზრზე. ყველანი არიან ერთად. მაგრამ არა, ნახეთ, რას გულისხმობთ განსხვავებულ აზრში? რასთან დაკავშირებით? ყველაფერზე, რაზეც ახლა ისაუბრე, აღმოჩნდა, რომ მხოლოდ თქვენ იყავით პროტესტის ჩხუბის ინიციატორი, იქ რაღაცა განსხვავებული აზრი მხოლოდ თქვენ ქონდა ინდივიდუალურ შეხვედრებზეო. რაღაცა გარკვეული შეთანხმებები იყო ვაშაძისგან, ლელოსგან და ნუ მოქალაქეები გასაგებია, რომ თქვენ აზრზე არიან. ვაშაძეზე მინდა ეხა გავაგზელოთ საუბარი. ვაშაძე იყო თანახმა შეხვედროდათ? შეხვედროდათ კი არა, ვაშაძე იყო თანახმა იმაზე, რა ჩვენ წარუდგინეთ საზოგადოებას. რაც შეეხება შეხვედრაზე თანხმობა. როდის დათანხმდა, ვიდრე ამერიკაში წავიდა? რა თქმა უნდა. ნახეთ, რაც შეეხება შეხვედრაზე თანხმობას, მე სიმბროდ იმდენად არასერიოზული მგონია, მე რო თურმე გიორგი ვაშაძესთან ინდივიდუალური შეხვედრები საეჭმო და სახვეწნარი გამიხდა, ეს იმდენად ცინიკური და არასერიოზულია, რომ გიორგი ვაშაძე აქ რომ მიჯდეს, თვალებში ვერ შემომხედავს, როგორ შეიძლება მე რომ ან მთხოვოს, შენთან შეხვედრა მინდა რამეზეო? რამეზე? რა მნიშვნელობა აქვს? რატომ არ ხვდებათ, როგორ ფიქრობთ? არ ვიცი, მე ვერ გეტყვით, რატო არ ხვდება, გუშინ წინ ხვდებოდა, დღეს არ ხვდება. მე არ ვიცი ამის მიზეზი რა არის. ეს უნდა თვითონ გითხარო კორონა მაქვს. ხო, გამოთქვით, რომ მას აშანტაჟებენ შეიძლება. მე არ გამომითქვამს, ეგ არ გამომითქვამს. ბუნებაში არ არსებობს ჩემგან ნათქვამი ეგ სიტყვები. შესაბამისად, მე ნუ მომბრალებთ იმასაც მე არ მითქვამს. მე გეუბნებით, მე რა ვთქვი მართლა. და ის თუ არის ისაც საჯარო სივრცეში თქვა, მოდი ერთად გავარჩიოთ. გიორგისთან მინდა ეს ვუთხრა და იცოდე ზუსტად რა ვთქვი და რა არ ვთქვი. არსებობს ამ ქვეყანაში ეს ვთქვი პირად საუბარში ბატონელისაშვილთან. და არა საჯარო სივრცეში ისედაც არსებობს ესეთი ნარატივი, რომელიც თქვენც იცით, თქვენმა კოლეგებმა, მე თქვენი კოლეგებისგანაც გამიგია, ქართული ოცნების ხარდამჭერებისგანაც, წევრებისგანაც გამიგია, რომ რაც არ უნდა მოხდეს, მაგალითად ბატონი ვაშაძე, ბატონი ლელოს ლიდერები პარლამენტში არ შევლენ იმის გამო, რომ მათზე, იმას რა ქვია, ნაციონალურ მოძრაობის წევრებს აქვთ კომპრომატები და ამით აშანტაჟებენ. ეს არის ქართული ოცნების ნარატივი. აი აზრი დამამთავრებინე. ხო, კარგი. ეს არის ქართული ოცნების ნარატივი, რომელზედაც მე დღეს როცა აი ეს გავიგონე, რომ არ იმას შვებიო, უბრალოდ ალიკოს ვეუბნებოდი, რომ ეს ნარატივი ხო ყველა მიცით მეთქი და ახლა წარმოიდგინეთ ჩვენი ამოცანა არის, რომ რაღაცნაირად აი ეს ნარატივი კი არ ჩაბეტონდეს, გავაბათილოთ და გიორგის დაველაპარაკოთ მეთქი, რომ პროსტა აი ესეთი აუხსნელი არ ვლაპარაკობ, ასეთ უაზრო ქოცურ ნარატივებს აძლიერებს მეთქი. ეს ვიცი. ალიკო ელისაშვილმა გირჩი დაიმოწმა, როდესაც ეს თქვა. ალიკო ელისაშვილს მოდი ჩაეკითხე, უკეთესად ალიკო ელისაშვილი ახლა რასაც ვლაპარაკობ, არასწორია თუ არა. აი ახლა რასაც ვლაპარაკობ, გეუბნებით ზუსტად რაც ვთქვი. სიტყვასიტყვით, რომ არსებობს ნარატივი ქართული ოცნების. იმ ოპოზიცია იმიტომ არ შედის პარლამენტში, რომ მასზე ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებს აქვთ კომპრომატები. კომპრომატები აშანტაჟებენ და ასე შემდეგ. ეს გაგიგიათ როგორც მედიის წარმომადგენლებს, ისე გაგიგიათ ჩვენ. მე ვთქვი, ამას გაიმეორეთ. ქართული ოცნების ნარატივი გაიმეორეთ, ესე. კი არ გამიმეორე, ერთ-ერთზე საუბრის დროს ალეკოს უთხარი, ამას რო ამბობს გიორგი ვაშაძე, წარმოიდგინე ეს ნარატივი კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება და ჩვენ ინტერესი უნდა იყოს ასეთი ნარატივების გაქრობა. ყველა კითხვაზე ამომწურავი პასუხი. აი ეს ვთქვი. ამაში თუ რამე საკამათოა, მე მზადო არა. გიორგი ვაშაძესაც ვეკამათო. ალეკო ელისაშვილი თუ რამე სხვანაირად თითქოს, აგერ მე და აგერ თქვენ და
ვნახოთ შეხვდებით და დაველაპარაკებით ერთმანეთს და ესეთი ნარატივი რო ქართული ოცნებისგან მოდის და ვრცელდება საზოგადოებაში თქვენ ჩემზე კარგად იცით. აი ეს იყო სულ ეს ამბავი. შესაბამისად მე მაწუხებს ოპოზიციის დასუსტება. თუნდაც ასეთი ნარატივებით. მე სულ ამ პერიოდის განმავლობაში ოპოზიციის სიძლიერისთვის ზრუნავდი. მაშინაც როცა ფულის არაღებას ვითხოვდი, მაშინაც როცა ადგილობრივ მართულობაში არჩევნებში არ გასვლას ვითხოვდი და მაშინაც როცა უკეთეს მომზადებას ვითხოვდი ფასილიტატორებთან. და არა ის რომ სუსტად ყოფილიყავი. და გიგაბოკერიას სახელის დასახელება. მე არა არც ერთი მათგანი არ მიხსენებია. და ქართული ოცნების ნარატივია? მე ვანო მერაბიშვილის სახელი და გიგაბოკერიას სახელი ამ თემასთან დაკავშირებით არ მიხსენებია. თქვენ არ გიხსენებიათ ელისაშვილმა? ელისაშვილს კითხეთ თვითონ, მერაშვაში ვარ კაცო. და ამაში ყველაფერში დაგიმოწმათ თქვენ. არა, მე ხო გეუბნებით, მე გითხარით ზუსტად სიტყვა სიტყვით, მე რაც ვთქვი და იმას რაც მე ვთქვი, საწინააღმდეგოს ვერ დაამტკიცებს ვერავინ სამყაროში. იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რა ვთქვი. და რაც არ უნდა ტალახი მესროლონ, ზუსტად ვიცი რომ თუ მე რამე არ დამიშავებია, თუ მე არასწორად არაფერი არ მითხოვს, თუ არ გამიკეთებია, ვერავინ ვერ დამიმტკიცებს. კარგი. მოდი ახლა დავაზუსტოთ რამდენიმე საკითხი. ბადრი ჯაფარიძე და ზურა ჯაფარიძე ხვდებოდნენ ქართულ ოცნებას. დიახ, ქართულ ოცნებას არ ვიცი. მე გეტყვით რა ვიცი. ზურა ჯაფარიძე რო ხვდებოდა ქართულ ოცნებას, მე არ ვიცი. იმიტომ რომ მე არ მაქვს ამის ინფორმაცია. კომუნიკაცია ჩვენ სხვადასხვა დროს სხვადასხვა პოლიტიკოსებთან სულ ქონდა. კომუნიკაცია ქონდა. კი, სულ ქონდა. რა შეიძლება ბადრი ჯაფარიძის ნაწილს უბრალოდ ქართული ოცნების შემოთავაზებები რაღაც თვალსაზრისით. ხო, ბადრი ჯაფარიძე. ხო, ბადრი ჯაფარიძე პოზიციაში. ჩემთან ყოველ შემთხვევაში მე სადაც ვესწრებოდი შემთხვევაში ბადრი ჯაფარიძეს. ამაში არანაირი პრობლემა არ იყო. პირიქით ჩვენ ამის გამო მადლობასაც უხდიდით, რომ ჩვენ არ გვიწევდა კომუნიკაცია და ბადრი ჯაფარიძე ამას თავისი ჩვეული ელეგანტურობით ახერხებდა. რა არის ეხლა რა მდგომარეობა და თვლი თუ არა იაგო, რომ აი ეს ყველაფერი რასაც ჩვენ ახლა ამბობ, აზიანებს ოპოზიციურ ერთობას? არა, სიმართლე ვერ დააზიანებს ოპოზიციურ ერთობას. ზოგადად ოპოზიციურ ერთობას და ნებისმიერ გაერთიანებას და ნებისმიერ სამეგობროს თუ რაღაცას აზიანებს ტყუილი. თუ დაგიჭირეს ტყუილში და შენ თუ ტყუილზე აგებ შენს კამპანიას, არ ლაპარაკზე ამბო, აგებ შენს კამპანიას სიტყვით გამოსვლაზე, მაგრამ არა დისკუსიაზე, არა ლაპარაკზე, ამაზე მეტად არაფერი არ აზიანებს ოპოზიციას. ჩემი აზრით, მე ვაძლიერებ ოპოზიციას იმით, რომ მე საჯაროდ ლაპარაკობ ოპოზიციის პრობლემებზე. ჩვენ შეგვიძლია ამ პრობლემებზე საჯაროდ დავიწყოთ ლაპარაკი, ისე კი არა, რომ არ შევხვდები ერთ-ერთზე, საჯაროდ შემხვდები. თუ ერთ-ერთზე არ შემხვდები, საჯაროდ შემხვდები, იმიტომ რომ საჯარო პროფესია ეს და აქ დამალვა არ მოსულა. პრობლემებზე, რომლებიც მოდიოდა გიგაბოკერიასგან და ევროპულ საქართველოს. არა, კაცო, ყველასგან მოდის პრობლემა, შეიძლება რაღაცა ჩემგანაც მოდიოდეს, რაღაცა ვიღაცგან მოდიოდეს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ხო სირთულეებზე ან უნდა მოვილაპარაკოთ, ან საჯაროდ გავარჩიოთ მთყვან მართალი. და მე ამ პროცესში და გირჩი ჩემი პარტია არის მართალი. ნებისმიერი სხვა პარტია, რომელიც რაღაცა ცდილობს, პარტია რა, სხვადასხვა აქტორები, რომლებიც რომელიც ჩირკი მოგვაცხონ, ზუსტად უნდა იცოდეს ყველა ადამიანმა, რომ ჩვენ ვართ მართლა ერთადერთი პარტია, რომელსაც ოპოზიციური ძლიერებისთვის და ბოიკოტის იდეისთვის არასოდეს არ გადაუხვევი და საქმით ადასტურებს ამას. განსხვავებით სხვა პარტიებისგან, რომელთა წევრები, პარტიის წევრები ხელფას იღებენ პარლამენტიდან, აი ამ წუთას უარ მუშაობენ ისე და უბრალოდ ბოიკოტის გონიათ, რომ არ დადიან პარლამენტის შენობაში. გესმით? იაგო, ვაშაძე როდესაც საუბრობდა ახალი პოლიტიკური ცენტრის შექმნაზე, იგულისხმებოდა თუ არა გირჩი ამ პოლიტიკურ ცენტრში და ამაზე გისაუბრიათ თუ არა გიორგი ვაშაძე? ზოგადად ხშირად ყოფილა საუბრები ოპოზიციის შიგნით, რომ რაღაცა ასეთი ტიპის კოალიცია, კოალიციის გავსი არა, აი რაღაც ტიპის გაერთიანებები, აი სიმძიმის ცენტრები შექმნათ. მაგრამ როგორ წესი ეს არ გამოდიოდა სხვადასხვა მიზეზების გამო. ეხლა როგორ გესახებათ პროცესების განვითარება? ეხლა როდესაც სიმართლის ლაპარაკით და სიმართლის ლაპარაკით, მე ჩვენ გადავწყვეტ შემდეგ თუნდაც როგორ გესახებათ პროცესების განვითარება. მაშინ როდესაც თქვენი წინადადებები, რომელზეც უარი უკვე მიიღეთ, დღესაც იყო ამაზე განცხადებები, აი რა მოხდება ამ შემდეგ, რას ელოდებით, როგორ გააგზელებთ თქვენ, თქვენი სტრატეგია რა არის? აი მე დარწმუნებული ვარ, ბოლოჯერ არა ვარ თქვენთან სტუმრად, დარწმუნებული ვარ კიდე მომიწევთ. აი შემდეგში რომ მოიწევთ ბატონ, რომ მორჩება თვითიზოლაციას ბატონ გიორგი ვაშაძე, რომ მოიყვანთ აქ, მე და ბატონი გიორგი გავარჩევთ იმ გეგმას, რომელიც ჩვენ რო შევთანხმდით, მაშინ მოგწონდა და მიგვაჩნდა, რომ ძალიან სამართლიანი იქნებოდა ამაზე, რომ წარმოსულიყო ქართული ოცნება. მე რა დაუწუნა და რატომ? ამაზე ერთ-ერთი ხარ უნდა დასაუბარი. საჯაროდ ვილაპარაკებ. მე ვილაპარაკებ ბატონ ბადრისთან. მე ვილაპარაკებ ბატონ საბაბუაძესთან, რომელიც ესწრებოდა ამ შეხვედრას. რა დაუდა გითხრათ გეუბნებით, რომ ხომ ამბობენ, რომ არ მოგწონს და რაღაცა ცუც ვაკეთებდი. მე ვამბობ, რომ ეს მათთან შეთანხმებულია. მე მათი თანხმობით მივდიოდი შემდეგ პოლიტიკურ პარტიასთან. მე ამის შესახებ ჩვენი წინადადება წერილობითი სახით გადაგზავნილი მიწოდებული გვაქვს. მათი პოზიციები მოსმენილი გვაქვს, გესმით? და შესაბამისად ახლა თითქოს იმის თქვა, რომ მე რაღაცა ქართულ ოცნებას შევაკარი, ამიტომ რაღაცა მინდა. ესე არ გამოვა, მე კაცი არ ვარ.
არც გირჩი არ არის ადამიანი. არ შეეკარით ქართულ უცნებას, არ საპირებთ ქართულ უცნებას. ეგა ძვირფასო, ჩვენთვის მე ერთადერთი შეხვალთ თუ არა პარლამენტში, იაგო და რაპირობით შეხვალთ პარლამენტში, ამაზეც მიპასუხეთ და დავასრულოთ. ჩვენ არ ვართ დიდარი პარტია, ჩვენ არ ვართ დიდარი პარტია. ჩვენ ერთადერთი რაც გაგვაჩნია არის უმციკლო პოლიტიკური რეპუტაცია. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ განსხვავებით ქართული პოლიტიკური სპექტრისგან. არავინ არ გადაგვიგდია, არავინ არ მოგვიტყუებია და რაც არ უნდა მძიმე იყოს, ყოველთვის ლაპარაკობთ სიმართლეს, იმიტომ რომ ამ ქვეყნის მოსახლეობა უფლებამოსილია იცოდეს რა ხდება მის პოლიტიკურ სპექტრში. ჩვენ ამის გაგრძელებას ვაპირებთ. მე არ ვიცი ამას როგორ შეხედავს ქართული პოლიტიკური სპექტრი, რომელიც გთხოვს, რომ პერმანენტულად იტყუებოდე, რომ ყველაფრის თქმა არ შეიძლება და ასე შემდეგ. ჩვენ მე ნანობ იმას, რომ თვენახევრის განმავლობაში პირში წყალი მქონდა ჩაგუბებული და უბრალოდ არ ვამბობდი რა ხდებოდა მოლაპარაკების მაგიდასთან. მაგრამ ახლა რადგანაც აქეთ დამიწყეს ყვილების დაბრალება, თითქოს მე ვიღაცას ვეკრები, აქვევდებ პირობას. ჩვენ რაც ადრე დავდეთ. რა პირობას? იმ პირობას, რომ ჩვენ მარტო არ შევალთ პარლამენტში, იქ ჩვენ არ შევალთ იმის გარეშე, რომ კონსტიტუცია არ შევცვალოთ ისე, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია სწორად. ჩვენ მანამდე არ შევამდენი ადამიანები ნაციონალური მოძრაობის გარეშე არ შევალთ პარლამენტშიო და ეხა შეიცვალა ეს? ესე ამბობდით მანამდე? ნახეთ, ეგა. კარგად მახსოვს ძალიან. ახლა შეიცვალა? ამ წამს რა ვთქვი, კონსტიტუციის ცვლების გარეშე არ შევალთ მეთქი. კონსტიტუციის ცვლება სჭირდება 113 ადამიანი. 113 ადამიანი რო შევადგინოთ, საჭირო ნაცმოძრაობა კი არ მიყარდა კაცოდა, შეყვარებული კი არ ვარ, კი არ მენატრებად დარბაზში. ვიცი, მაგას მივხვდი. ნაცნობ მოძრაობა მჭირდება საქმისთვის, ყველაზე მეტ ძალას, ენერგიას, ყველაზე მეტ პატრიოტ ადამიანს ოპოზიციიდან რაოდენობრივად. მაინც ვგრძნობ, რომ არის ნაცნობ მოძრაობაში ბევრი ადამიანია, გესმით, ისინი გამარჯვებული პოლიტიკური პარტიაა. ჩემი აზრით, ჩვენ ახლა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ამ ნაციონალურ მოძრაობის, ამ ღირსეულ ადამიანებთან ერთად შევძლოთ კონსტიტუციის ისეთ ცვლილება, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში საბჭოთა მმართველობის სისტემა მორჩეს. შემდეგ მოლოდინი გაქვს, რომ ოპოზიცია თქვენთან ლაპარაკს გააგრძელებს, ან ინდივიდუალურ, ან საჯარო ფორმატში. ოპოზიციას ლაპარაკის გარდა სხვა გზა არ აქვს, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩვენი სიძლიერე ყოველთვის იყო მხოლოდ ლაპარაკი. ხელისუფლების სისუსტე, რასაც ჩვენ ვიყენებდით სულ ამ პერიოდის განმავლობაში, იყო არლაპარაკი. როგორც კი ოპოზიცია დაიწყებს გადავა არლაპარაკების სტრატეგიაზე, მე მათთან არაფერი საქმე არ მაქვს, ის ოპოზიცია არ არის. და ნაციონალურ მოძრაობაზე დავაზუსტებ კიდევ, ნიკამელიასთან თუ ქონდათ კომუნიკაცია და მან იცი სამ წინადადებების შესახებ და მზად იყო თუ არა შეხვედროდა ინდივიდუალურ რეჟიმში? ნახეთ, ინდივიდუალურ რეჟიმში შეხვდით ნიკამელიას. შესაბამისად, მზად მე საერთოდ ვერ ხვდები, მზად იყო რას ნიშნავს. ეს დღეს უბრალოდ ჩემთვის შოკის მომგვრელი იყო, გიორგი ვაშაძე რო თქვა, ინდივიდუალურად ვერ შეხვდებიო, თორე რა პრობლემა იყო? ჩვენ ყოველდღურად ხვდებოდით ინდივიდუალურად ერთმანეთს და არასოდეს არავის არ უკადრებია. ჩემთვის არასოდეს არავის არ უკადრებია, რომ არ შეხვდებოდა. იმიტომ მე ესეთი არაფერი არ გამიკეთებია, რომ ვინმე არ შეხვდებოდა. ხო, ოღონდ ახლა ჩვენ ნიკასთან ვილაპარაკეთ. ჩვენ ნიკასთან ვილაპარაკეთ, ხო და ძალიან საინტერესო საუბარი. ვიცით ნაციონალურ მოძრაობაში არსებული სიტუაცია. ნიკა ახლა ერთიეს ნაციონალურ მოძრაობის თავმჯდომარე. ჩვენ გულშემატკივრობდით ნიკამელი მე იმედი ჩამესახა, რომ ამ ქვეყანაში თუ რამე საქმის გარკვევა მინდა ნაციონალურ მოძრაობასთან, არ მომიწევს კიევში წასვლა. ამ პროცესს თვის ბოლომდე ველოდებით, მასთან შეთანხმებით, უბრალოდ იქ შიდა კონსტრუქციები, რაღაცები დასალაგებელია, გაგებით ვეკიდებით ამბავებს და მერე გავაგრძელებ დიალოგს. მანამდე მე არც ნიკამელიას გავუკრიტიკები ვარ ამაზე და არც მე ნიკამელიაზე ზედმეტი სიტყვა პატივისცემის გარეშე არ დამცდენია. ამას გავაგრძელებ, მაგრამ მანამდე ძალიან დეტალურად გავარკვევ, რა უნდა გიორგი ვაშაძეს, ზოგადად რა უნდა, რატო აცხადებს, აი რატო შეიცვალა პოზიცია, ზუსტად იგივეს გავარკვევ ლელოზე და ასე მივყვები. მერე როგორ გავარკვევ? როგორ გავარკვევ? საჯაროდ. აი აგებ თქვენთან ეთერში ყველას ვიწევ სალაპარაკოთ. მართლად ამელაპარაკონ, აბა რა არ მოწონთ. მზად ვარ 4 შაბათს ყველას დაგითმოთ ეს ეთერი და ვისაუბროთ ამ ეთერში. მადლობა იაგო, მადლობა. ჩვენ გადაცემაში ბევრი სხვა სტუმარი ყავს, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი რაღაცეები მოყევი. მადლობა იმისთვის, რომ ეს ყველაფერი საჯარო პოლიტიკაში და ჩემთან მოყევი. გემშვიდობები, რა თქმა უნდა, ეს არ არის ჩვენი ბოლო შეხვედრა, ჩვენ კიდევ შევხვდებით არაერთხელ ერთმანეთს და კიდევ ერთხელ მინდა დავადასტუროთ ჩემი მზადყოფნა, რომ მოვაწყოთ დებატი, მოვაწყოთ შეხვედრა, საჯარო შეხვედრა, დებატს დავაწყოთ თუნდაც ამას.